Salome Zurabishvilma განაცხადა, რომ მზადყოფნის გამოხატვის მიუხედავად კიევში ჩასასვლელად მოწვევა ვერ მიიღო. მისი თქმით, საჭიროდ მიაჩნდა, რომ ამ თარიღის აღსანიშნავად ოფიციალური დელეგაცია წასულიყო მთავრობის სახელით. შალო პაპუაშვილმა კი განმარტა, რომ ოფიციალური მიწვევა მთავრობას არ ჰქონია. არ შეიძლება არ გამოვხატო მწუხარება იმის გამო, რომ საქართველოს მთავრობამ იზოლაციაში მოაქცია თავისთავი. გამოიყო დემოკრატიულ თანამეგობრობას და რაღაც მიზეზებით ცდილობს, რომ გაამართლოს ყველასათვის გაუგებარი, ვითომც და ნეიტრალური თუ დაბალანსებული პოზიცია. გაუგებარი იმ ქვეყნისგან, რომელმაც გაიარა იგივე განსაცდელი არაერთხელ, რომელმაც კარგად იცის, თუ რას ნიშნავს მტრის მიერ სუვერენობის შელახვა და დამოუკიდებლობის წინააღმდეგ აღმართული მახვილი. მიმაჩნია, რომ საქართველოს მთავრობა თუ არა, საქართველოს პრეზიდენტი უთუოდ უნდა ყოფილიყო დღეს კიევში და ამისასთვის ჩემი მზადყოფნა დროულად გამოვხატე. სამწუხაროდ მოწვევა ვერ მივიღე. სამაგიეროდ პარლამენტმა კი მოწვევის მიუხედავად არ მიიჩნია საჭიროდ ოფიციალური დელეგაციის გაგზავნა. წუხვარ, რომ ამის შედეგად მხოლოდ ოპოზიციის სახით ვართ ჩვენ დღეს კიევში წარმოდგენილნი, თუმცა მაინც მიხარია, რომ ისინი იქ იმყოფებიან. მე შემდეგ აღხსენე პრეზიდენტს, ჩვენ რამე ოფიციალურ მოწვევა უკრაინის პარლამენტიდან არ ჰქონია. ამიტომ ეს არ არის სწორი ინფორმაციის დაყრდნობით არის. ჩვენ ოფიციალურ მოწვევა არ ჰქონია უკრაინის რადესგან, ისევე როგორც დღეს გავიგეთ, რომ პრეზიდენტისაც არ მისულია მოწვევა, მას სურდა ჰქონოდა მოწვევა, მაგრამ როგორც ჩანს, არ ჩაითვალა, არ ვიცი, უკრაინის პრეზიდენტო არ ჩათვალა საჭიროდ, რომ მიეწვია საქართველოს პრეზიდენტი. ჩვენ მოწვევა არ ჰქონია და იყო, მე რაც გითხარით, მეგობრობის ჯგუფის დონეზე პირადი გამოცვლა სხვადასხვა ფორმატებზე და ამ აჟიოტაჟის შემდეგაც კონდა ჩვენ კომუნიკაცია ჩვენ კოლეგებთან, რადაში ისინი პირიქით ისინი გამოვიდნენ ჩვენთან კონტაქტზე, რომ რა ხდება, რატო იყო ეს აჟიოტაჟი ამ საკითხთან დაკავშირებით. ვფიქრობ, რომ დღევანდელი გადასახედიდან თუ კი შევხედავთ და ყველა ფაქტორს გავითვალისწინებთ, ჩვენ მივალთ დასკვნამდე, რომ საქართველომ გამოიჩინა ისეთი სოლიდარობა, რომელსაც არც ერთი სახელმწიფო ჩვენნაირ მდგომარეობაში არ გამოიჩენდა. ამას მე ვეუბნები ჩვენ ქართულ საზოგადოებას. მაშინ, როდესაც ალყა შემორტყულ კიევში, რომელიც იბომბებოდა, იხურებოდა საელჩოები და მისიები და ცხადდებოდა ტოტალური ევაკუაცია, ქართული საელჩოს კარი ერთი წუთითაც არ დაკეტილა და დროშა არ დაწეულა. აი ეს არის თუ როგორ ედგა საქართველოს სახელმწიფო, საქართველოს მთავრობა ქართველი ხალხის სახელით უკრაინას გვერდში. და შემდეგ ყველა ჩვენი ნაბიჯი, ყველა ჩვენი მხარდაჭერა გუშინდელი გაეროს რეზოლუციის ჩათვლით, რომელიც ჩვენი თანაავტორობით იქნა ინიცირებული და მიღებული, აჩვენებს იმას, რომ საქართველომ ერთი სანტიმეტრითაც არ დაიხია უკან ამ ხარდაჭერაში.